ისი რა თქვი? ვისი ნახვა გინდოდა? და რატო ტირი ხარ ერთი მითხარი? რატო ტირი ხარ? ქრისტინა, ბებე დავასაფლავეთ. რატო? გარდაიცვალა ქრისტინა. ავად იყო. ავად იყო. ბებე იყო. ავად გახდა და გარდაიცვალა და დავასაფლავეთ. მერე შენ გაჩნდი. ერთი წლის მერე შენ გაჩნდი და დაგარქვით ქრისტინა. დრო თინა ბებეს ნათლობის სახელია ქრისტინე. შენ დაგარქვით. იქ წერია. ხო, სურათს მერე გაუკეთებ, რომ გაიხსენო ხოლმე. სურათი არ დაკარგეს, ვერ გაუკეთეს. არ მინდოდა სურათი. აბა რა გინდოდა? რომ ვიდეო. გენახა გაგაჩნო, როგორ ქრისტინა ცოცხალი რო ყოფილიყო, ხო ჩვენთან იცხოვრებდა. შენ გოგონა ბებესთან სახლში მივდიოდით? ხო? ჩემი პატარა. მე დადა. გაწი. ქრისტინა ქშია? ქშია. რა გიყირებ, ხარი გავაჩერებ. ქრისტინა მომისმინე, ყველა ესე რომ გარდაიცვლება, მერე ესე ასაფლავებ. უი, იქ მხატვარია გადადაცვლილი, ხედა? Wait, it's funny. მიდი. ნუქს. მომე მამა ჩათი შუა მოვიყო.